გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც TV პირველის გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ. ბუტარო ბაქიძის საქმეზე ხუთივე ბრალდებული სასამართლომ დამნაშავეს ცნოს. სინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილ მაღალ ჩინოსნებს სასამართლომ უმაღლესი სასჯელი შეუფარდა და შთანთქმის პრინციპის მიხედვით გურამ დონაძეს, დავით იაშვილს, ირაკლი ფირცხალავას განესაზღვრათ 5 წლისა და 3 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა. ზურაბ ნიქაძეს კი 6 წლითა და 3 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა. საპროცესო შეთანხმება გაუფორდა ბრალდებულ ზაზა ბაქრაძეს და მას სასჯელის სახით განესაზღვრა პირობითი მსჯავრი 4 წლისა და 6 თვის ვადით, ასევე ჯარიმა 5000 ლარის ოდენობით. სასამართლო დარბაზში განაჩენის გამოცხადებას ხმაური და დაპირისპირება მოყვა. სასამართლო დარბაზში დაადევს ხელბორკილები გურამ დონაძეს. განაჩენის გამოცხადების შემდეგ კი პროკურორს გაურკვეველი ნივთი ესროლეს და ბრალდებელს სასწრაფო დახმარება დასჭირდა. პროკურორ ნეფარიძეს სისხლი მოსდიოდა, აცხადებს ერთ-ერთი თვითმხილველი. მშავდებულთა ოჯახის წევრები კი განაჩენის გამო უკმაყოფილებას გამოთქვამდნენ, რასაც კამათი და დაპირისპირება მოყვა სასამართლო დარბაზში და მის გარეთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალ ჩინოსნები და მხოლოდ ზურაბ ბაქრაძეს დაედო პირობითი სასჯელი, რის გამოც მას სხვა ბრალდებულების ოჯახის წევრები თავისუფლების სანაცვლოდ სრულ ჩვენების მიცემაში ადანაშაულებდნენ. იამეტრეველმა განაჩენის გამოცხადების შემდეგ თქვა, რომ დღეიდან ქვეყანაში იწყება სამართლიანობის აღდგენა. სოსორო ბაქიძის აზრით კი ყველა მიიღო ის, რაც ეკუთვნოდათ. ამოწყდეს ივანიშვილი, თქვენ არა ხალხო, თქვენ არა ადამიანებო, თქვენ გადი დაგედა, გადი დაგედა, გადი დაგედა, გამოიწე უკან, გამოიწე, დაიმიტომ დაგედა შვილი, იმიტომ თქვენ ნაცირალებო, თქვენ იმიტომ გაყიდეთ, ფუსრითი გააკეთებ რობაქიძე, თქვენ ნაცირალებო, თქვენ ნაცირალებო. ბატონო მაშინ როდესაც მოვიდანი ჩემი დანაშაული მაშინ როდესაც თქვენ აღებაში TV პირველის ჟურნალისტი ნინო ელიკაშვილი მუშაობს თბილისის საქალაქო სასამართლოში. დილიდან ნინო ჩვენმა მაყურებელმა უკვე იხილა ვიდეო მასალა თუ რა ხდებოდა სასამართლოში განაჩენის გამოცხადების შემდეგ, მაგრამ უფრო დაწვრილებით რომ გითხრა, როგორი იყო სიტუაცია დარბაზში და მის მიღმა, როცა მოსამართლე დავით გელიაშვილმა გამოაცხადა განაჩენი. ბუტარო ბაქიძის საქმეზე განაჩენის გამოცხადებას ხმაური და დაპირისპირება მოყვა, როგორც თქვენ კადრები იხილეთ, რობაქიძის საქმეზე დამნაშავედ ცნობილი პირების ოჯახის წევრები დაუპირისპირდნენ სასამართლო დარბაზშივე რობაქიძის ოჯახის წევრებს, მათ შორის ზაზა ბაქრაძესაც, რომელთანაც პროკურატურამ საპროცესო შეთანხმება გააფორმა. ისინი საქალაქო სასამართლოდან შეძახილებით გავიდნენ და მოსამართლის აღნიშნული გადაწყვეტილება გააპროტესტეს. მათ შორის მანამდე
სასამართლო დარბაზში პროკურორს ერთ-ერთმა პირმა გაურკვეველი ნივთი ესროლა, რამაც სიტუაცია უფრო მეტად დაძაბა. გადაწყვეტილება მოსამართლე დავით მგელიაშვილმა მიიღო სამსახურებრივი უფლებამოსილების ბრალდად გამოყენების საქმეზე ხუთივე ბრალდებული დამნაშავეცნეს და სამი მათგანი დარბაზიდანვე დააკავეს. რაც შეეხება ირაკლი ფირცხალოვას, როგორც იცით, ის სხვა საქმეზე არის მსჯავრდებული. ზაზა ბაქრაძეს კი პროკურატურამ საპროცესო შეთანხმება გაუფორმა. უმრავლესობა მათგანს კი 5 წლითა და 2 თვით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. მოგვიანებით არ მაკეთებულა. ჩადება იერარქიის გამოყენებად განმარტა, ეს არის სრული აბსურდი. მეტი ამაზე რა გავდა? აუცილებლად, კი, ყველა შემთხვევაში. პროკურატურის მტკიცებულები გაიზიარა და თქვა ვიდეოზე, რომ არ ვიზიარებ, და წარმომავლობა არ არის. წარმომავლობა დადასტურებულია, პირი დაკითხულია სასამართლოში, ვინც მოიტანა. ეს განმარტება თავდაყი გააყენებს ძალიან ბევრ განაჩენს, სადაც ესეთ მტკიცებულებებზე განაჩენია. კასრების საქმეზე ამოღებული ვიდეოთი განაჩენია დამდგარი. არც იქ არ არის დადგენილი წარმომავლობა, ვინ მოიტანა, ვინ ჩადო, როგორ იყო, მაგრამ მტკიცებულება სასამართლომ გაიზიარა. ეს არის უსამართლო არის. ამინისტიის მუხლები შეეხოთ და შეუმცირდათ სასჯელები და გამოუვიდათ თითოეულს 5 წელი, რაც არის ნამდვილად ცოტა არის მათთვის ეს სასჯელი, მაგრამ მე ამაზეც კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ გამოცადონ ის, რაც დააშავეს, ბევრად მეტი ეკუთვნით, მაგრამ ის რომ მთელი ეს წლები მშვენივრად დასეირნობდნენ ჰაერზე და ჩემი შვილი მიწაშია, აი ძალიან კარგად მიიღეს მათ ეს სასჯელი. დასაჯეთ უსამართლო ადამიანი და ამისთვის თქვენ ნამდვილად დაისჯებით. ზურა მიქაძე აბსოლუტურად უდანაშაულოა და ის რომ აქ რაღაც მკვლელობებზე არის საუბარი, მინდა საზოგადოებამაც გაიგოს, რომ ეს არ ყოფილა მკვლელობის საქმე, ეს იყო რაღაც უფლებამოსილების მოგონილი გამოგონების საქმე. მკვლელი არის ბაშალეიშვილი, რომელმაც უკვე თავისი ბრალი მოიხადა და ხალხო, ნუ მოტყუდებით. ერთ-ერთი ბრალდებული და უკვე დაკავებული გურამ დონაძე განაჩენის გამოცხადებამდე აცხადებდა, რომ ის არ იყო დამნაშავე ამ საქმეში, თუმცა მოსამართლე მიიღო გადაწყვეტილება და შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნებთან ერთად მასაც მიესაჯა სასჯელი. ახლა სამი მათგანი დააკავეს. სხვა ბრალდებულები რა სოლოდებიან, მე არ ვიცი, მე რა სოლოდები ამას. ერთი რომ ორი რაღაც უნდა დასრულდეს დღეს. ეს არის სპეკულაცია უბედური ტყვით და შემთხვევით გარდაცვლილი ადამიანით და დაასრულოს ისმა ოჯახის წევრებმა სპეკულაცია პოლიტიკური ვაჭრობა ამ თემით და მეორე უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების უდანაშაულოდ ციხეში ჩასმა. მე ველოდები დღეს კანონიერი სამართლიანი სასამართლოს კანონიერ გადაწყვეტილებას, სადაც ვიქნები უდანაშაულოდ აღიარებული, იმიტომ რომ დაჭრილი ამირან რობაქიძე მე არ გამიცოცხლებია, იარაღებით რომელიც ჩანს მე არ მიმიტანია და არ არსებობს არც ერთი მოწმე, რომელსაც აქვს ნათქვამი სასამართლოზე, რომ ჩემი რაიმე უკანონო დავალება აქვს შესრულებული შემთხვევისათვის. კონსმენდით ნინო ელიკაშვილის პირდაპირ ჩართვას თბილისის საქალაქო სასამართლოდან და დავით გელიაშვილის გადაწყვეტილებაზე ღირსამბების სტუმარი იქნება რამდენიმე წუთში ია მეტრეველი ბუტა რობაქიძის დედა, რომელმაც განაჩენის შემდეგ ასეთი განცხადება გააკეთა.